ხილი ცალკე ყოფილიყო ბოსტნეული ცალკე ყოფილიყო რომ ყველას გვევაჭრა როგუ არ შემოვიდოდა ხალხი მაგ შემთხვევაში მოხსნილი რო იყოს და ცალკე იყოს ბოსტნეული ცალკე ხილი შიგნი და ხლებჩ ხალხი შემოვიდოდა და ვივაჭრებდით მაგრამ ყველაფერი აქვს კალიდორში ვინც ადგას იმის კლიენტი კმა ყოფილდება მინდის ყოველ დღე ერთი და იგივე ვაჭრობს მოაქ ბლომა ტავარი და შიგნით და ხლებჩი ხალხი ვინც ადგას პურის ფულს ვერ აკეთებს ამიტომ იძულებული ვარ გარეთ გამოვიდეთ და დავდგეთ